ღვთისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არ ღმერთ. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისათვის ყველას მოგილოცავთ წმინდა მოციქულთა თავთა პეტრესი და პავლეს ხსენებას და შეგვეწიოს მათი მეოხება ღვთის წინაშე. ისინი მართლაც ძალიან დიდი მეოხნე არიან თითოეული ადამიანისათვის. აი, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ქრისტემ 12 მოწაფე ამოარჩია და ამ 12 მოწაფის თავად არიან დადგენილნი პეტრე და პავლე მოციქულნი, მაშინ ესე იგი ეგ ნიშნავს, რომ ძალიან დიდ ადამიანებთან გვაქვს შეხება და ჩვენი ენა ვერც კი აღწევს. წმინდა იოანე უქროპირი ამბობს პავლე მოციქულთან დაკავშირებით, რომ ეს იყო ცეცხლი, რომელიც იყო მიწაზე დანთებული და რომლის ალით ზეცამდე სწდებოდა. აი, ესე დახასიათებას ამბობს. აი, წარმოიდგინეთ. არა და ისინი ჩვენნაირად დაიბადნენ, ჩვენნაირი ბავშვობა ჰქონდათ შეიძლება, მაგრამ მათმა არჩევანმა, მათმა ერთგულებამ ღვთისადმი და მათმა თავგანწირვამ და ღვთის მადლმა ისინი ძალიან დიდები გახადა და ისინი არიან მართლაც მთელი მსოფლიოს განმანათლებლები. აი, ჩვენ როდესაც ვამბობთ სამოციქულოს წინ მე დავითნერო წარდგომას ამბობს, ეს დავითმე ფსალმუნის სიტყვებია. ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმა მათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათი. მართლაც მთელ დედამიწაზე განივრცო მათი სიტყვა. არ არსებობს მხარე, სადაც მათი სიტყვა არ არის ნაქადაგები. აი, წარმოიდგინე. და ქრისტემ სწორედ ესეთები ამოარჩია. თუმცა მათაც გამოირჩიეს თავის გულში ქრისტე. მათაც გამოირჩიეს. ისე არ არის, რომ ღმერთი ვიღაცის მიმართ მიკერძოებულია. სახარებაში უფალი ასეთ რამეს ამბობს. ვინც მცირეში ერთგულია, ის დიდშიც ერთგული იქნება. რადგან უფალმა ისინი დიდზე დაადგინა, ამით იჩანს, რომ ისინი მცირეშიც ერთგულები იყვნენ. აი, მაგალითად, თვითონ დავით მეფსალმუნის შემთხვევაშიც ის ერთგული იყო იმ ცხვრის წყემსაში და ამიტომ ღმერთმა პირმეტყველი ცხვრების მწყემსად მთელი ერის მეფედ დაადგინა დავითი. და აი, ჩვენ შორისაც ვინც მცირეში ერთგულია, ღმერთი იმას დიდზეც დაადგას. ვინც მცირეს გამო გაამაყდება ან უდებებით მოიქცევა, ის დიდზეც ვერ იქნება დადგენილი. ასეთ რამეს ამბობს ღვთისმშობელი წმინდა იოანე სინელი. ვინც თავისი გარეგნული სილამაზით გაამაყდება, ის სულიერ სილამაზეს როგორ მიიღებს? იმიტომ რომ ამ მცირეში თუ არ არის ერთგული, ამ მცირეში თუ ღმერთი ვერ დაინახა, რომ ღვთისგან არის ეგ ყველაფერი, როგორ იმ დიდში არ გაამაყდება, იმაშიც გაამაყდება და დაიღუპება. დღევანდელ სამოციქულოში ჩვენ ამოვიკითხეთ, მოციქული პავლე ასე ბრძანებს, რომ თავის თავზე ამბობს და ამბობს 14 წლის წინ მომხდარ ამბავზე, რომ ვიციო კაციო, არ ვიცი ეს ხორცი იყო თუ ხორცის გარეშე, რომ ატაცებული იქნაო მესამე ცამდე. და იქ ახლა წარმოედგინეთ ადამიანს, რომ რაღაც სიზმარს რო ნახავს და არ რაღაცა, არ ვიცი, ხილვა რო აქვს ან თუ ეჩვენება რაღაცა, მეორე დღეს თელმა დედამიწა მიცის, რომ არიქა თურმე ამას ესეთი რამე უნახი. და მართლა რაც სახთო არის, ისეთ რამეს ადამიანი ნაკლებად ამჟღავნებს. აი, ეს მოციქული პავლეს შემთხვევაშიც ასე ჩანს, რომ მეორე დღესო კი არ მოსდო ყველას, რომ ასეთი რამე ვნახევ, თან ნახეთ ახლა რასაც ვიტყვი. და მოკითხული გაქვს სახარებიდან, სამოციქულოდან, რაც ნახა, მაგრამ ესე იგი, ამითი თავს კი არ იწონებს. არამედ 14 წლის შემდეგ, მაშინ, როდესაც ამისი თქმა საჭიროება მოიტანა, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ ამბობს, რომ იქ მას ესმაო ისეთი ხმებიო, რომელიც ადამიანის კურს არ სმენიაო. იქ მან ნახა ისეთი რამე, რაც ადამიანის თვალს არ უხილავს,
ახლა წარმოიდგინეთ, რამდენი მილიარდი ადამიანი ცხოვრობს დღეს ჯერ კიდევ და მანამდეც რამდენს უცხოვრია და თურმე ჯერ მაინც არავის არ უხილავს მიწაზე ის, რაც ადამიანს ზეცაში ელოდება. არავის არ მოუსმენია ისეთი ხმები, როგორი ჰარმონიული ხმებიც არ უნდა გამოიგონოს აქ ადამიანმა, რაც მას ზეცაში ელოდება და ისეთი რამე განიცადა მისმა გულმა, რომ ადამიანის გულს ესეთი რამ არ განუცდია. აი ესეთი რამე ელოდება თითოეულ ადამიანს. მაგის თქმა უნდა მოციქულ პავლესთან. ამით თავს კი არ იწონებ. და აი ესეთი რაღაც ელოდება თითოეულ ადამიანსთან. აი ჩვენ არჩევანის წინაშე ვდგებით. არჩევანის წინაშე იქ კი არა ღვთის წინაშე რო წავდგებით. არამედ აქაც ყოველდღიურად ადამიანი ღვთის წინაშე უნდა იდგეს. და თითოეული ჩვენი მოქმედება, თითოეული ჩვენი სიტყვა, ფიქრი, ეს გარკვეულ ასახვას ფოვებს იმ ჩვენ საბოლოო ხედვაზე. ამიტომაც აი რაც შეიძლება უფრო მეტად მოზომილი, თავშეკავებული, წინასწარ განსაზღვრული უნდა იყოს ადამიანის აქცია. ეს უსმენდი ერთ-ერთი წერილებია სულიერი შვილებისადმი. ესე იოანე ვალაამელის წერილებია, ძალიან ისეთი ერის ადამიანისთვისაც, მონაზონისთვისაც რომ საჭირო და გამოსაყენებელია და იქ ამბობს ასეთ რამეს. ჩვენ გგონიაო რომ რაღაცა აი ხო ჩვენ გქონია ესეთი მდგომარეობა რომ თითქოს რაღაცა გაქვს სათქმელი ცოდვა და თან ვერც იხსენებ, თან მერე როგორც ჩანს ეშინოდა რომ რაღაცა უთქმელი ცოდვა არ დამსწესო და ჩვენ არაფერი არ გაქვს ესეთი ცოდვა. მომაკვდინებელი ცოდვა ის არისო, რასაც ადამიანი შეიცნობს და არ ნანობს. აი უბრალოდ დააკვირდით ამ სიტყვას. რასაც შენ მიხვდები, რომ ნამდვილად ეს ჩადენილი გაქვს, ანუ შეიცანი შენს თავში ეს ცოდვა და იმას არ ნანობ. რისკი არა თუ რამე არ გახსოვს. თუ რამე არ გახსოვს და გულწრფელი ხარ იმაში, რაც გახსოვს, მერც იმასაც გაგახსენებს, რომ ისიც შეინან. მაგრამ თუ ადამიანი არ არის გულწრფელი იმაში, რაც ახსოვს და ცდილობს რომ რაღაცა მიჩქმალოს და არ შეინანოს, მაშინ მას შეიძლება არც გაეხსნას ის, რაც დაიწყებული. და აი სწორედ ისეთი ცოდვა, რომელიც ჩვენ გვახსოვს და რომელსაც ჩვენ არ ნანობთ, აი გარის მიუტევებელი. იმიტომ რომ ადამიანი თავისი პირადი არჩევანით მალავს. და მოციქული ამბობს, რომ თუ აღიარებ ამ ცოდვას და შეინანებ, უფალიც მოგიტევებს. აი დღევანდელ სახარებაში როგორ იყო, რომ მოციქულ პეტრეს ეუბნება, რომ შენ ჩაგაბარებო სასუფევლის გასაღებსა და ვისაც შეკრავ მიწაზეო, შეკრული იქნება ზეცაშიც. და ვისაც გახსნი მიწაზე, ანუ მიუტევებ, ზეცაშიც მიტევებული იქნებაო და სასულიერო პირს სწორედ ეს ძალმოსილება მიეცა. უფრო კი მღვდელმთავარს მიეცა და მღვდელმთავრის ხელდასმით მღვდელს მიეცა. თორემ მღვდელი მღვდელმთავრის კურთხევის გარეშე ვერაფერს ვერ გააკეთებს. ამიტომაც ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა, რომ მივიდეთ ზოგიერთი ჩვენთაგანი უკვე თვეებია და ზოგი შეიძლება წლებიც, რომ აღსარება არ უთქვამს. ყველაზე მნიშვნელოვანი კი არის გარდაცვალების დღე. და ვინ იცის, როდის არის გარდაცვალების დღე? აი ჩვენ რომ მოგვიწიოს ისე გარდაცვალება, რომ უახსარებოთ, უზიარებლად. ახლა სხვა თუ შეიძლება არ იცის, მორწმუნე ადამიანმა ხო იცის, რომ ესეთი გარდაცვალება ძალიან საშიში. წმინდა ბარბარეს ევედრებიან ხოლმე, რომ უეცარი უზიარებელი სიკვდილისაგან, რომ არ გარდაიცვალოს ადამიანი. ჩვენ ზიარების ლოცვებშიც ამბობთ, დილასაღამოს ლოცვებშიც შეხვდებით, რომ აი ესეთი უეცარი, უცაბედი სიკვდილისაგან რომ დაგვიფაროს უფალმა. და აი იგივე დავით მეფსალმუნე, ვიდრეც ჩვენ ამბობდით, როდესაც გარდაცვალების პირას იყო თავის შვილს სოლომონს, ასეთ სიტყვებს ეუბნაო. შვილო, თუ ღვთისმცნებებით იცხოვრებო, უეცარი არაფერი შეგემთხვევა. ამიტომ აი გამზადება ჩვენი
სწორად მომზადება მარადიული ცხოვრებისათვის, სწორედ და გაერო ღვთისმცნებით იცხოვრო. Და სადაც რაღაც შეცდომა მოხდა, ის მაშინვე უნდა შეინან. არ შეიძლება გადადო ერთი თვის იქით, ერთი წლის იქით, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად წარსულთან შეხება აღარ აქვს. იმიტომ რომ აწმყომ უკვე ის წარსული დაიწყებას მისცა. შეიძლება ჩვენს გონებაში არის, მაგრამ ჩვენ იმ წარსულში ვერაფერს ვერ შევძლებთ. და გონებაშია მხოლოდ და მხოლოდ ის მომავალიც, რომელიც ჯერ არ დამდგარა და დადგება თუ არა, ეგეც კაცმა არის ჩვენთვის. ერთ-ერთი ის იყო, ბრძენი ადამიანი იყო და წინასწარმეტყველი და მოკლედ, რასაც იტყოდა, ის აუცილებლად ხდებოდა. და ერთხელ თქვა, რომ ხვალო მზე არ ამოვაო. ხოდა, ეს ხალხი დაფაცურდა, ზოგი იქითეცა, ზოგი აქეთეცა, მოკლედ, ძალიან დიდ ნერვიულობაში არ, იმიტომ რომ ამ კაცისა ყველაფერი ჯეროდა. და გავიდა მეორე დღე, დადგა ეს დაზაფრული ხალხი და გათენდა მეორე დღე და მზე ამოვიდა. ეხლა მიდიან მის საცხოვრებელ ხოხში თუ სადაც იყო. უნდა მოკლედ რვა ნერვიულა ამდენი და უსაყვედურო თუ რა ვიცი. და მივიდნენ და ეს გარდაცვლილი დახვდება. მან თავის თავზე თქვა, რომ ხვალი მზე არ ამოვა მისთვის. და რატო ამბობ, რომ ჩვენ მოგვეცა მხოლოდ აწმყო, აი ეხლანდელი წამი მოგვეცა. ეხლანდელ წამში, როგორც წმინდა პაისი ათონელი ამბობს, თუ შენ ადამიანი დაიჭერ ამ წამს, რომელიც ახლა მოგეცა, მაშინ შენ ამ წამის მოხელთებით მარადისობას მოიხელთებ. მაგრამ თუ იმ წამს გაუშვებ, როცა შენ არჩევანის უფლება გაქვს და შესაძლებლობა, და იმას წარსულად აქცევ და მომავალიც ჯერ კიდე კაცმა არის თუ არა, მაშინ იმ წამის გაშვებით იმ მარადიულობას უშვებ ხელს. ამიტომაც აი ჩვენ ყოველწამიერად, ყოველწუთიერად არჩევანის წინაშე ვდგებით. ამიტომ არ შეიძლება ადამიანმა გადადო სულისწყონა. არ შეიძლება გადადო ადამიანმა იმაზე ფიქრი, რაზეც მოციქული პავლე ამბობს, რომ არ უხილავს თვალს და არ სმენია ადამიანის გულს და გულს არ განუცდია, ისეთი რამ ელოდება ადამიანს. და მხოლოდ ის კი არა, რომ ადამიანი დაიტანჯოს ჯოჯოხეთში, აი სიხარული რომ დაკარგა ადამიანმა თავისი დაუდევრობით, განაეგ ცოტა სატანჯველი იქნება. გარიწერია ხაი დაუშვათ, რომ მოხდეს ადამიანმა დაკარგოს თავისი უზრუნველობით, თავისი დაუდევრობით, მერე გავაკეთებ ამ განწყობით. ეს ადვილად შეიძლება დაკარგოს. ჩვენ რო კაცმა მკითხოს, რომ კი, რა თქმა უნდა, ლოცვასაც ვაპირებთ, მარხვასაც ვაპირებთ, აღსარებასაც, ზიარებასაც, ოღონ როდის ვაპირებთ ამას მერე. იმიტომ რომ ესეც ეშმაკმა შემოგვაპარა, რომ მერე გააკეთო. გააკეთე, გაიმედებს, განა არ გააკეთო, ოღონ ეს მერე გააკეთო. და ხვალინდელ დღესაც გეტყვის მერე გააკეთე, ზეგაც იგივეს გეტყვის. და ესე ზოგს გაეპარა წლები. და ამ ზოგში არ გულისხმობ არა ეკლესიურ ხალხს, აი ეკლესიურ ადამიანებს ჩვენ თავს გულისხმობ. ჩვენ შორისაც განან ესეთები, ვისაც ესე გაეპარა პირები კი არა, წლები გაეპარა. მაგრამ რაღაცა მხოლოდ უნდა დაუდოს ამას ზღვარს. ზოგ შემთხვევაში განსაცდელი უდებს ხოლმე ამას ზღვარს. რაღაცა ტკივილს მოყავს ადამიანი მერეად. და რატო ვაიძულებთ უფას, რომ მაინც და მაინც ტკივილით მოგიყვანს. აი რაღაცით ხო მოგიყვანს, იმიტომ რომ არ ვეთმობით მას დასაღუპა და რაღაცით მოგიყვანს. იმიტომ ამბობ წმინდა იოანე უფროპირო, თუ სინანული არ გინდაო, მაშინ განსაცდელები უნდა მოითმინო. თუ ჩვენ არ გინდა, რომ ნებით ვიტვირთოთ ის ღვაწლი, რაც ევალება თითოეულ ქრისტიანს, მაშინ განსაცდელები უნდა მოითმინო, იმიტომ რაღაცით უნდა გაცხოვნოს უფალმა. ისე ადვილად ვერ გიშვებს დღეს, ვერ არეთმობ. როგორც ჩვენ თუ ჩვენი შვილი არ გვეთმობა, ღმერთს ვეთმობით, რომელიც ჩვენთვის ჯარსეც არ ვეთმობ. ამიტომ რაღაცით მოგიყვანს ადამიანს. მაგრამ ზოგ შემთხვევაში ამ რაღაცასაც ვერ მოყავს.
არის ესეთ სამწუხარო შემთხვევებიც. აი, ახაც გამოგვეჩინოს კეთილგონიერება, რომ ან ჩვენი ნებით მოსულიყავით, ან განსაცდელის დროს მაინც მოსულიყავით, რომ არ დაიღუპოს ჩვენი სული და რისთვისაც იღწოდნენ წმინდა მოციქულნი პეტრე და პავლე, რომ ადამიანებამდე ღვთის სიტყვა მიეტანა და ეცხონებინათ ღვთის მადლით. აი, ღვაწლს ყოველთვის არ ჩაევლოს ჩვენთვის. მერთმა დალოცული და გახარებულები გამყოფთ.